შიდა კარის არჩევისას, რა თქმა უნდა, უნდა ყურადღება მივაქციოთ მის მასალას. ჩვენ გვაქვს ძირითადად ოთხი სახის კარი. ეს არის ბელარუსული წარმოების შპონის კარი, რომელიც ევროპის ნომერ პირველი ბრენდის სპორტევისტას კარია. ეს არის შიგნიდან HDF-ი და გარედან ბუნებრივი მუხის ხის ანათალით დამზადებული კარი. შემდეგ გვაქვს ჩვენ ეგრეთ წოდებული ძალიან პოპულარული შეღებილი MDF-ის კარი. პრაქტიკულია იმ მიმართულებით, რომ შესაძლებელია დაზიანების შემთხვევაში მისი აღდგენა. შემდეგ არის ეკოშპონის კარები, რომელიც ასევე ჩვენთან არის ბელარუსული წარმოების. ეს არის ძალიან მსგავსი ხის ფაქტურის, ინტერიერის დიზაინს ძალიან კარგად ესადაგება და ყველაზე ბიუჯეტური და ყველაზე გავრცელებული ეგრეთ წოდებული MDF-ის კარი, რომელიც გარედან არის დაფარული PVC-ით, რომელიც არის ცელოფანივით მასალა, რომელიც იმისთვის არის მნიშვნელოვანი, რომ ვთქვათ, ნესტგამძლეობა მიანიჭოს კარს. შიდა კარების სტანდარტული ზომები, რო გაითვალისწინოს მომხმარებელმა, როდესაც რემონტს აკეთებს, არის 220 სიმაღლეში და 80 სიგანეში, ან 90. და ეს სტანდარტი ჩვენ შეგვიძლია, რა თქმა უნდა, დავაკორექტიროთ მის მომხმარებლის სურვილის შესაბამისად, თუმცა უმჯობესი იქნება კარმა რო ვიზუალური მხარე არ დაკარგოს, ამ სტანდარტულ ზომებს თუ მოარგებს, მაშინ კარი იდეალურად ჩადგება. არის ხშირად შეკითხვა, რომ აბაზანაში სხვა კარი ხომ არ უნდა დადგეს. თუმცა ჩვენთან რაც არის არსებული კარი, იქნება ეს ჩვეულებრივ სტანდარტული MDF-ი, იქნება ეს შპონი თუ ეკოშპონი, ყველა მათგანი მორგებულია იმაზე, რომ ისინი არის ნესტგამძლე მთავარია ქვევიდან არ შეუდგეს დიდი ხნით წყალი, რომ MDF-მა არ შეიწოვოს და არ გაიბეროს. მომხმარებლის სურვილის შემთხვევაში ჩვენ შეგვიძლია, რა თქმა უნდა, დავუმზადოთ ნებისმიერ ზომაზე. შეიძლება, რა თქმა უნდა, ადგილობრივად ამ კარის დამზადებას, თუმცა თუ შპონია დასამზადებელი, რომელიც არის შედარებით მაღალბიუჯეტური და ვიზუალურადაც ყველაზე დახვეწილი და ექსკლუზიური, ეს შპონის კარი უნდა ჩამოვიდეს ბელარუსიდან, ამიტომ დაახლოებით მომხმარებელმა უნდა გაითვალისწინოს, რომ თვენახევარი მაინც სჭირდება ტრანსპორტირებას. ჩვენ შოურუმებში შეგიძლიათ იხილოთ უკრაინული ბრენდის მებელიერის ხის კარი, რომელიც არის დამზადებული იფნის ხისგან, ვიზუალურად იმდენად შთამბეჭდავია, რომ ალბათ თანამედროვე დიზაინერების მიერ შერჩეული ინტერიერის დიზაინს აუცილებლად იდეალურად მოერგება. თბილისის მასშტაბით ტრანსპორტირება არის უფასო. ჩვენივე ხელოსანი მოვა ადგილზე, შეძენილ პროდუქციას დაამონტაჟებს. ასევე თუ თქვენ შეიქმნა რაიმე გაუთვალისწინებელი შემთხვევა და პრობლემა, ჩვენი ტექნიკური ჯგუფი ასევე უზრუნველყოფს იმას, რომ გრძელვადიან ვადაში ნებისმიერი პრობლემა იქნეს აღმოფხვრილი დროულად და მომხმარებელი იქნება აუცილებლად კმაყოფილი.